რაო, რა წეიკუზეო? მიდი ვეღარ გწევ. და წაღან არაფერ ჩავიგოთ. და აი აქედან დაიწყო ყველაფერი. მოკლედ რო ვთქვათ, გამოვიდა ასეთი თამაში, რომელსაც ქვია რეპო. დიმამ, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ ეკრანზე, წარმოთქვა აზრი, რომ ხომ არ გვეთამაშაო? ნიკამაც მოდიო და ვეანტრო. მოკლედ, თამაში არის ძალიან მარტივი და ვინც არ იცით, დამიგდეთ ფანი. მოკლედ, თქვენ ხართ პაწუკა რკინის კაცო თუ ალუმინისა თუ რა ჩანდაბა. ხო და მანქანით შეეჯახებით რაღაც სახლს, ანუ რაღაც შენობას, ქარხანას, ნუ რაც ხარ რა. უბრალო კაცს რო დასვა მეგრე საჭესთან, სხვანაირად რა გეგონა. ხო და თქვენი მიზანია დააგროვოთ გარკვეული თანხა, რომელიც ზემოთა მარჯვენა კუთხეში ნაჩვენები. ხოლო ამ თანხას კი თქვენ აი სახლში არსებული ნივთებისგან ტეხავთ. ზოგი ძვირადღირებული ნივთია, ზოგი აფასიანი, ზოგი საშუალო, ნუ კარშიც იქნები ხართ რა. მაგრამ ეს მთავარი არაა. მთავარი ახლა იწყება. ეს ნივთი შეიძლება დაგივარდეს რაღაცა, შეიძლება ნივთი დაგივარდეს, რაღაცას მიარტყა და ამით უფრო უვარდება მას ფასი. და თუ ასე გაგრძელდა, საერთოდ გაგიტყდება, ვსო, ფაფუ გაქრება. ამავდროულად ამ სახლში არის სხვადასხვა ტიპის ქალიბობები, ეგრეთ წოდებული მონსტრები, რომლებიც გეკიდებიან, კლავენ, ანგრევენ ნივთებს, მოკლედ ყველანაირად გიშლიან ხელს, კაროჩე რომ ჩაგაშხამონ რა. მგონი კარგად ავხსენი და იმედია თამაშის მიზანი გაიგეთ. ახლა კი მე სადაა აგერ ღილაკს ჩავრთავ და თქვენ იხილავთ როგორ ტეხავენ ნივთებს სამი იდიოტი. ძმა, მე არ გავალ, თუ გინდა გაიდ. ფუსიები ხართ თუ არ გახვალთ. ეს აგერ დავტიოთ და რომ ვეღარ შემოვალთ. 11,000! 11,000! ო რა გული გამისკდა შენ. მე გევიქეცი ეგრევე დასაბალად ჩემი. ხო და 11,000 რა ბიჭო. ჩავაგდე ძმა. ამაწევი, ამაწევი, ამაწევი. ჭიკ ჭიკო. მოდი და. რამდენი გვაკლია? 13, ეგა. ხო რა დაჟე მე აქ დავდგეთ უნდა თუ რა უნდა ვქნა. ხო აქ დადგე, დადგე, მოდი მოდი. დავდექი! აა არა, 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 გადავრჩით. გადავრჩით, გადავრჩით, მაგრამ მე ერთი ვარ აქეთ ბიჭო, აქეთ ნახე ეს რა. გევიქეცი! ა მგონი ვიცი. აჰა, წავედით. სად მიდიხარ? ანუ აქ რო დააწვევი დიდხანს, მანქანა იქ ყოფილი. ლეველი 2. ა შოპიო ძმა, შოპიო. ნუ ცოტა მეტი მოგვეგროვებია ძმა, 13,000 რაში გვეყოფ. რას ყიდულობ? რა იყიდე ძმა? სიცოცხლეები. სიცოცხლე იყიდა ბიჭო. სიცოცხლე გვინდა ძმა. ო 7000 მაქვს მე, თქვენ რამდენი გაქვთ? აქეთი კი ვქნა. ერთი ის გვაქვს ბანკი ძმა. ერთი ფული გვაქვს ძმა. აა! მოიც მოიც ჩემი ჩოდა. თუ მარტო შენ უნდა ჩადე. ჩადე, ჩადე ორივე კაცო. ხო, მოდი ახლა ჩადე ბიჭო. კაცი იქიდან ვინაა ბიჭო? მომეხურდა! ის აქ რო დავდგე? გამოვი, გამოვი. ჰაპი ენდი. ცოცხალი იქნება. აუ, სო აქ ვარ, აქ ვარ ძმა. აა, აგერაა სიცოცხლე, აა, აგერაა სიცოცხლე. აა. 76-ო ჩემი. აი რა, ეგრევე გამოიყენე ძმა. იმას სამი Hello, Dracula. მოტყდა. მოდი ბიჭო. რა გინდა ჯო? რამდენი ე ბიჭო, მოგვცე ძმა. მომე. აა, ტრაქში გიმიტე. Oh shit. Oh. Oh. 46 დარჩა. Here comes the money. აი, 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 ბიჭო. 10,000 ოჩ წამოიღე. მოაგებიე. დადეთ. Hello. ვო ვო ვო. ეს რამდენი ღირს? რამდენი ღირს? აა 500. აი, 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 აი! იქ იქ. სალამი. რა ქნა ამან ახლა? აუ, ხმარა ხმარა მოიღო. ხმარა მოიღო. ხმარა მოიღო. კაი და რა ფერ მივიშორო აი? არ ვიცი ახლა. აქ უნდა ჩავხტე? მოდი მოხსნი. ვო. წამოვდავს. 2500! რაო, მე ვერ ჩერდები ეს როდესაც. რაო, ნიკა პიდარასტობას აქვს ადი. აა, სიყვარულის potion-ი ერთი წამით მოდით, ოე. წამო, დეიჭერე სიყვარულის potion-ი ხელში და ნახე პროსტა რეივს ლაპარაკობს ტიპი. ვერ არ შემიძლია არ ვიფიქრო ნიკაზეო, ძალიან თან გულის სიზგი აუ, ღადაო, ბიჭო. რა ქენი შეგამოსირებულო? 2500 ის მქონდა, ელექსირი მქონდა და გატყდა. ის სად წევიდა ძმა, იცი ხელა გულცა მოზვინული კაცი. აქა. მოგაქვს რა მოგაქვს ძმა. ახა პროსტა უნდა ჩავალაგოთ ბიჭო, რომ პლუს მომცეს უფრო მეტ. არა, მე მგონი პროსტა რას. იმიტომ წეიღო უკვე იმან. წამალ აქ იყო რაღაცეები ხო? ში ხომ არა გაქვთ ბიძიკო თქვენ? დამა რა ქარი ნახე? თუ შენ გიჟი ხო არ ხარ, ვერ შალისობ. კაროჩე ავაგროვოთ 14000. ბიჭო, აქ გარეთ არის კაი ლუთი. ნუ არ მიხვართ ყურდა. Hello, Mr. Dracula. ოპა. სიყვარულის პოუშენი. აა ნიკა? დიმა? აუ, აქ არა, ერთი იქა, მე მგონი ეგ მაპზე. მოდით ერთი წამით რაღაც ვნახე. ბიჭო, ანუ იქეთ, აბა. აა, აქ უნდა მივიტანოთ ძმა. ხო არ ღადაო. 10000-იანი ვნახე, წამო. გახსენ კარი. აუ, ვინც ხას დერხა ძმა რა გახსენ კარი ჩემ. რამე არ მომხდარა, შევთანხმდით. არა შევ. იცი? არა, არა, წამო, წამო, წამო. ნიკა სადაა ერთი მოძებნე? ის აა მეიცა. ის დიდის? რამ დაბრიდა? ბიჭო, მაი ჯერ არ წეიღო ძმა, იქეთ 10000-იანი თვია და ის გევიტანო. შენ სირიკო ნიკამ რამ მოკლა? და წაღან არაფერ ჩავიგოთ. აა. თუ მეტი ათასია ბიჭო. ხო აქ დადექ და დავდექი! აი რა ეგრევე გამოიყენეს მა? მოიც ჩემ ჩმოდა. თუ არ და შეგანი ვინაა ბიჭო? აუ ხმარა ხმარა მოიღო. ხმარა 2500 ის მქონდა, ელექსირი მქონდა და გატყდა. ამან რა ქნა დაინახე? Just Nico 2024 2024. ჩემი ნიკა, როგორ მიყვარს? როგორ მიყვარს? კაი. ჩემი სიხარული. ძალიან მნატრები. ანგელოზი. მე პირში შენ ტრაქში, დავაი. არა, მაინც გოუში ვერ წამა. ნახე რა შემიძლია, ოპ. გაფუშდება ახლა. არა, აწი, აწი. გეიქეთ. დიმა. არა, რატომ იმაგდე? ილად ახლა აქ უნდა გავაძრო. ნელა, ნელა. ნელა, ოიმე! სირიკო ხარ დიმა, სირიკო მე მგონი არ ყოფნის. არ ყოფნის. კაი კაცო. რა ჩემი ბრალია შიში მეტაკეშე გამოქლიევებულო. აა! ბიჭო, გესმის? ხო, აი აგერ. აგერ. ა მაინც მაინც ვიცი ვიცი, დაპატარვდი. დაპატარვდი. მაინცა ოპ. რა სირიკო ხარ? დეიდე ჰა. შლუპ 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 შლუპ. Get back to გავცოცხლი.. როგორ მოგეწონა ჩვენი თამაში? ძმა 7000 გამაზე თუ რაღაც მანდენი ვეღარ დავბანდებენ. ამ გამოყლებულს ხედავ აგერ? ჩემი და რა გინდა? იდეა ხო კაი მქონდა ძმა იქ 8 ეტაჟში. კი, მაგარი. მეთქი მსო 2000 აიღეს მეთქი და პახ გაქრა. აუ ის საჭე ის 10000-იანი ბლად რა ქნა ტიპამ. აი ამ აი მერა правაზე არ გაუშვა აი მერა правაზე არ გუშვა აი правაზე არ გუშვა. წინ შენ რატო გედემეღობია ძმა? ბიჭო ხედავ რა იცი? ამან ძალით გაუშვა იმასა კუბიკს. ვინა? აგი რა მან? ნიკა და პატარა როდი კაცურად ორი წუთი. მაგარები სტამინა აღარ მაქვს, მოდი ეგ. დავაი. ო, 3 20. პირველი 2 3 რა პონტია? 25000 ოჩი. მაგრამ კაი ლუთი იქნება. ახლა გავაღებ და 20000-იანს გავჩითალ პირდაპირ. ან მოკვდებ. Daisy, Daisy, give me your answer. აუ ბიჭო, აქ რამ ხელახმად წარმოიქმნი კედლები. ხო, ზორია. ოპა, მოდი, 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 მოდი. რა? 3000. აუ, მე გიძვირია. იქ ვაზაა ძმა 20000. აგერ ვაზა. 7000-იანი. ხო დამიტანო რა. გო, გო. ჩემი კაი! აი ვინა? აი ვინა? მალე ნიკა, მალე კარი დავუხუროთ მალე. გადი! გადი! ხო, აგერა. იქ ხომ შეგეშინა ბიჭო? დიმა რა მხელა იყო იცი? კამიკაძე ისაა ბიჭო. კამიკაძე კი არა, ჩემ ხელა გახდა იმენა. ნახე ეხა. ალო. არ უპასუხო, არ უპასუხო, არ უპასუხო, არ უპასუხო, არ უპასუხო, არ უპასუხო, არ უპასუხო. მე ნიკა, ჩვენ შენი გვჯერა. კაი, ეს ერთი აქ. ეს ვინ იყო ჩემი ფეხები? ვინა? მეორე იხვი. რამდენი არიან? ჭინტები ბოზი იყო. შენი შენ ბიჭებო. რატო დავტოვეთ ბიჭებო? პატარა იქ. შენ მეიყვანე. იქეთ შედი ბიჭო იმ მაგიდას მაქანა. ო ხო. აა იმენა ვაფა ბიჭო. დენზრა. ოპა, 2000. ასე, ლამაზად. არ გადაყდი. მოდით ჯობად ვუღუროთ ნიკას. ვინმე სად არ მეშინია რა, მოდი. აუ ის ქანდაკება და ო, ქანდაკების წაღება შემიძლია ჩემ. ნახევს. 23000. 27 შენი კარგი სწარა კი მოტყა, პატარა ფულია? Let's go. ელა, ელა. სწორად ხომ მივდივარ ჩემ. სად? და ეგ ერთ წამს. და ეგ არა. არა, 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 არა. აუ, გასასვლელი აგერა? ის სად დავტოვე ამ ჩემ? აუ, ახლა ამ გამოსირებულს არ ახსოვს სადაც დატოვა ჩემი. ის სად დავტოვე? არა. აქ ორი კაცი უნდა. სალამი. დენზრა. ზო, გაგაპეს. გვირგვინის გამო რატო ვსხულობ? გვირგვინის გამო რატო ვსხულობ ვაფშე? ო რა. პროსტა გადაახდე რა. პროსტა გადაახდე დასვა რა. რა, რომელმა მესროლა ახლა ტაფა? ჯინო! აი რა, ძმა, რა თქმა უნდა. აი რა. ძმა, შემოგბრუნება რა ფერაა ეს. კაი, მოკლედ, მე მგონი ამით პირველი ნაწილი შეგვიძლია დავასრულოთ. პირველი ნაწილი რა, საერთოდ ჩვენი let's play. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და შევხვდებით მომავალში. გკოცნით! აბაჰე, აბაჰე. კოცნით..